საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულები თითქმის ყველა ჩრდილო კავკასიური ერების წარმომადგენლებს, მათ შორის იმათაც, რომლებიც საქართველოს ტერიტორიის ნაწილის რუსეთისთვის გადაცემას ითხოვენ, 90 დღიანი უვიზო მიმოსვლით სარგებლობის უფლება მიეცათ. პრეზიდენტის ბრძანებულებით, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა, საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთის ახალი რეჟიმი ითვალისწინებს რუსეთის ფედერაციაში შემავალი სუბიექტების ჩეჩნეთის, ინგუშეთის, ჩრდილოეთ ოსეთის, დაღესტნის, ყაბარდო-ბალყარეთის, ყარაჩაი-ჩერქეზეთისა და ადიღეს რესპუბლიკებში ჩაწერილ ან რეგისტრირებულ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებისთვის 90 დღიანი უვიზო რეჟიმის შემოღებას. რუსული ორგანიზაცია დარიელი, რომლის წევრები ორიენტირებულები არიან იმაზე, რომ თრუსოს ხეობა და კობის ქვაბული არის ჩრდილოეთ ოსეთის ნაწილი. ესენი არიან ადრინდელი მაცხოვრებლები ამ ტერიტორიებისა. ამის გაკეთება ძალიან რთული იქნება, ორგანიზებულად მათი შეჩერება. ისეთ ადამიანები, კიდე ოსი იყოს და კიდე სხვა ეროვნების, რომლებიც აქ მოდის იმისთვის, რომ წინაპართა საფლავები მოინახულოს ან დაბრუნდეს თავის სახლში, ის პრობლემა არ არის, მაგრამ როგორ უნდა განასხვავო, მე არ ვიცი, მაგრამ ეს ძალიან რთული იქნება. ჩემი აზრით, აქ მოვლენები შემდეგნაირად განვითარდება. ჩამოვა ეს ხალხი 90 დღის გასვლის შემდეგ იტყვიან: არა, ჯერ ვერ წავალთ, რადგან მიცვალებულთა სულებს უნდათ რომ ცოტა ხნით კიდევ დაავრჩეთო. ცოტა ხნის მერე იტყვიან: სულებმა მოგთხოვეს რომ კობის ქვაბულში დამოუკიდებლობა მოვითხოვოთო. ჩვენც ვეღარაფერს ვიტყვით აბახა, მიცვალებულთა სულებს ხომ ვერ შევაწუხებთ? მერე ცოტა ხანში, როცა დე-ფაქტო კობის ქვაბულის რესპუბლიკა ქართულ სოფლებს სახურავებს დაუცხრილავს და სასმელ წყალს გადაუკეტავს, სტუმარი კავკასიელები იტყვიან: ჩვენ არაფერს შუაში არ ვართ, მიცვალებულთა სულები ბობოქრობენ. ეს რა თქმა უნდა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ბატონმა მამუკამ ჩრდილო კავკასიური თემის განხილვისას კიდევ ერთი სადარდებელი გაგვიჩინა. დღეიდან პურზე ფასის საქართველოს დეოკუპაციის და სხვა პრობლემებზე ფიქრთან ერთად იმაზეც უნდა ვიფიქროთ, როგორ გავარჩიოთ ბოევიკი კავკასიელი, უბრალო მშვიდობიანი, საკუთარ წინაპართა საფლავის მოსანახულებლად ჩამოსული კავკასიელისგან. ისე მართლა როგორ უნდა გავარჩიოთ? მე ვიცი როგორც. მინდა ჩემს თავრობას ერთი იდეა მივაწოდო. მოდი ამ დამდე გახალწელს თითოეულმა ჩვენთაგანმა მეკვლეთ მოვიწვიოთ ჩვენს გვერდით რესპუბლიკიდან გადმოსული კავკასიელი. თუ ეს ჩვენი მეკვლე სტუმრად მოსვლისას შემოვდგი ფეხი ჩემიო კვალი ანგელოზისას წამღერებისა და კანფეტების შემოყრის მაგივრად ალაჰ აკბარს დაიძახებს, ესე იგი ის ბოევიკი იქნება. რაღაც ცოტათი ხარჯიანი ტესტია, მაგრამ არა უშავს. სამაგიეროდ ამით ჩვენ ხომ ყველა კავკასიელს დავიცავთ უსაფუძვლო ჩირკის მოცხებისგან და დავიბრუნებთ ჩვენს ლიდერობის და ლიდერულ პოზიციას სრულიად კავკასიის რეგიონში. ინტერნეტ სააგენტო პრესაჯი ავრცელებს ინტერვიუს ზვიაძიძეგურთან ძალიან საინტერესო სათაურით. ოპოზიცია მოედანზე იმ იმედით გამოდის, რომ გოლს გაიტანს და აღარ ჩაუსწვენენ. გადამრევს ეს ოპოზიცია. აი როგორ გაგაქვთ ხალხო მაგის იმედი? აგერ ბოლო 4 თვეა ბურთი არ გაგიგორებია და არც კი გივარჯიშიათ. გადაყევით დროსტარებას. ნახევარის უწახვედით აქედან ვიძახდით, აქ თამაში არ ღირს, იქნებ როგორმე ევროპულ კლუბებს მოვაწონოთ თავიო. აგერ ირაკლი ოქრუაშვილმა სანამ ბოლომდე არ დაკარგა პარი სენ-ჟერმენში გადასვლის შანსი, მანამდე ვერ მოაბა ახალი პარტიის გახსნას თავი. არა, არა ხალხო, სანამ ვარჯის არ დაიწყებთ, სანამ პასის კულტურას არ დახვეწთ და სანამ კანცელარიასთან და პარლამენტთან მჭიდრო პრესინგს არ ეთამაშებით ამ ხელისუფლებას, მანამდე მონით ყვილად უნდა გქონდეთ გოლის გატანის იმედი. ჰო. კონსტიტუციის საპარლამენტო განხილვა კიდევ ერთხელ გადაიდო საბოლოო შესწორებებისთვის. პროექტი პრინციპების დონეზე მეორე მოსმენით უკვე დამტკიცებულია, თუმცა რამდენიმე შენიშვნა, რომელიც პროექტში ჯერ კიდევ დაუზუსტებელია, მართველი გუნდის წევრებსაც აქვთ. დააქცერია 39-44 პუნქტები. ტირით არის გამოყოფილი და მე მგონი ძიმე უნდა იყოს მათ შორის, ანუ მხოლოდ 39-ს და 44-ს ეხება. დიახ, ჩვენს კონსტიტუციაში 39 და 44 პუნქტებს შორის ვენეციის კომისიის დასკვნის საფუძველზე ტირე წერია. ხოლო პავლე კუბლაშვილი მოითხოვს, რომ ძიმე ეწეროს. ტირისა და მძიმის დაპირისპირება გადამწყვეტ ფასაჟში შედის. ლევან ვებხვაძის აზრით, 39 და 44 პუნქტებს შორის სამი წერტილი უნდა ეწეროს. ხოლო ჯონდი აცხადებს, რომ არც ერთ სასვენი შანს მხარს არ დაუჭერს, რადგან ეს ყველაფერი ერთი კაცის ინტერესებს ემსახურება და პრემიერ-მინისტრის უფლებებს ზრდის. თუ რა შედეგით დასრულდება ტირისა და მძიმის ორთაბრძოლა, ამას შემდეგ საპარლამენტო სესიაზე გავიგებთ. თუმცა
კულუარული ინფორმაციით, დღეს შუა დღეს მძიმე მისულა ტირესთან სახში და სასტიკად უცემი. ტირე გადაიყვანეს გუდუშაურის საავადმყოფოში, სადაც მან სული დალია და სავარაუდოდ პარასკევს კონსტიტუციის 99 და 94 პუნქტებს შორის მძიმე ჩაჯდება. ახალი ოპოზიციური პარტიის პრეზენტაციაზე ლევან გაჩეჩილაძემ ეგრეთ წოდებული შიდა სამზარეულო გამოააშკარა. გუშინ შევთანხმდით, რომ მეც ემოციური ტექსტი და მე დამეწერა პოლიტიკური ტექსტი წაიკითხა სოზას და მე ემოციური და მე ემოციური ტექსტი რო დავწერე, რამდენი ემოცია დაგიწერე? მე ვთქვი, არ იწერება ემოცია და როგორ უნდა რა ვქნა, როგორ დავწერო თქო და ერთი ხუჯელ წავართვი ხელი. აი, ახლა კი ყველაფერი გასაგებია, თუ რა ნიშნის მიხედვით შეარჩიეს ერთმანეთი ახალი პარტიის წევრებმა და თუ როგორ გადანაწილდება მათზე პარტიის საქმეები. ესე იგი, სოზარ სუბარი დაწერს მოხსენებებს და პოლიტიკურ განცხადებებს, რადგან ამ საკითხებში კარგად გათვითცნობიერებულია. შემდეგ ამ ტექსტს გადახედავს ლევან გაჩეჩილაძე და მოწყენილი, მხიარული, გაბრაზებული და დაღლილი და სხვა სმაილიკების მიხატვით შეიტანს ემოციურობასთან დაკავშირებულ კორექტივებს, რადგან ლევანი ამ ყოველივეს დიდო სტატია. ეროსი კიწმარიშვილი, რადგან მან ეს საქმე შესანიშნავად იცის, პარტიის წევრებს ასწავლის კამერებთან ურთიერთობას, პოზირებას, ჟურნალისტების სუსტ წერტილებს, მათი თავის მოქონვას და ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ ნასროლი საწერ კალმების თუ სხვა საგნების აცილება და ბლოკვას. რაც შეეხება კოკა გუნდსაც, ის მართლაც რომ ძალზედ საჭიროა ნებისმიერი პარტიისა თუ ალიანსისთვის. ბატონმა კოკამ არაჩვეულებრივად იცის, თუ რა ხდება თითოეულ პოლიტიკურ პარტიაში, რადგან ის ამ პარტიაში გაწევრიანებამდე თითქმის ყველგან იყო. ხოლო ამ პარტიის დამფუძნებელი ირაკლი ოქრუაშვილი პარიშია და საერთოდ არაწუხებს ქართული გარემო. სამაგიეროდ ის აგროვებს ერთმანეთისგან განსხვავებულ პოლიტიკოსებს, უსახავს საერთო მიზნებს და იმედის ჩასახვის მიზნით უშვებს ჩვენთან. ჩვენც კიდევ მეტი რაღაც გვჭირდება. უყურებთ, მოგწონს, ტაშს უკრავთ და გჯერა მათი. საქართველოს პრეზიდენტი ხალხს ურჩევს ხორცის კარგი დამუშავება ისწავლონ და უნიკალური ქართული სამზარეულო კიდევ უფრო განავითარონ. ამ სტატიას ავრცელებს საინფორმაციო სააგენტო ინტერფეის ნიუსი. რა? ხორცის დამუშავება არ ვიცით? რამდენი ხანი მუშაობდი თქვენ საყვარელ ტელევიზიაში კულინარად და ყოველ დღე ნაირ-ნაირ ხორცებს გთავაზობდით, მაგრამ არ დამინახეთ სიკეთე და არც კი გამისინჯეთ ჩემი გაკეთებული საფირმო კერძი, პრეზიდენტი ხანძარი და პომპიერო. ესეც რომ არ იყოს, ჩვენ ქართველებმა ხორცის დამუშავება როგორ არ ვიცით? ქართველები ყველაზე მაგრები ვართ ამ ამბავში, რადგან ერთ დღეში ყავს 100,000 ხორცს დამუშავებული ქართველი. აბათო მაგრები არიან, რომელიმე სხვა ქვეყანამ დაამუშაოს ამდენი ხორცი ერთ დღეში. ისე ბატონო პრეზიდენტო, თუ არ მოგწონთ ჩემი დამუშავებული ხორცი და მწვაც მხოლოდ ტყემლის ხათრით თუ მიირთვამთ, ჩამოიყვანეთ 100 ინგლისელი სპეციალისტი და ჩვენ ქართველებს გვასწავლონ როგორ უნდა დავამუშაოთ ხორცი. ხო, არ დაგავიწყლეთ, ხორცის გადამამუშავებელ ქარხანაში მანდატურები დააყენეთ, თორემ ხო ვიცით ჩვენ ქართველები არაფერში სანდონი არ ამბობთ. არ. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოვდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.